გამარჯობათ ძვირფასო მეგობრებო. გილოცავთ დღევანდელ დღეს 8 მარტს. გისურვებთ კარგად ყოფნას, წინსვლას, გამარჯვებას. დღეს მინდა მოგილოცოთ ძვირფასო მეგობრებო 8 მარტი კარტის გაშლით. მაინტერესებს რა გელეთ ამ 8 მარტს, რა გელოდებათ. მოთავსდით ძვირფასო მეგობრებო ლამაზად და ჩაიფიქრეთ. თქვით თქვენი სახელი. ჩაიფიქრეთ ძვირფასო მეგობრებო. რა გელოდებათ? რას აპირებს თქვენი პარტნიორი? გადმოდგავს ნაბიჯს? გული ძალიან ნერვიულობაში გაქვთ ძვირფასო მეგობრებო, ძალიან დიდი განცდა გაქვთ. ვიღაცა მამაკაციდან ტელეფონის ყურმელი გელოდებათ, ღმერთის წყალობა გაქვთ, რაღაცა საქმის გამოკეთება გიჩანთ, მაგრამ თქვენ ეს არ გიხარიათ, რაღაცა საქმეს აპოსტავებთ, არ რაღაცა თქვენ ბედნიერება თითქოს ეს არ ამთელებს. აქ ლაპარაკი რაღაცა საქმეს პოსტად აყენებთ, მერე გელოდებათ ბოლოს რა? რაღაცა თანხა გელოდებათ ძვირფასო მეგობრებო და გელოდებათ ახალგაზრდა ბიჭი. დაგეცათ გულზე, რომელიც ამ მამაკაციდან, ამ ახალგაზრდა ბიჭუნიდან დიდი სიხარული გექნებათ. მაგიდა გელოდებათ მეგობრებო, შეხვედრა გაქვთ საღამოს გზით. ეს იცოდეთ კიდე ერთითვის მერე ვიღაცა ცოლიანი მამაკაციდან სიხარული კი გიჩანთ, მაგრამ რაღაცა ეს სიხარული საეჭოში რჩება. თითქოს როგორც თქვენ გინდათ, ისე ამ საქმეებს ეს მამაკაცი არ აგვარებს. მაინც რაღაცა საეჭოთ არ დგას თქვენს წინ. ნახოთ კიდე რა გიჩანთ. რა გელოდებათ ამ დღეებში? რითი მშვიდდებით მეგობრებო, ნახოთ. რა დაგამშვიდებთ? ეს ორი დღე ძვირფასო მეგობრებო, ან 1-2 დღეში რაღაცა სურვილი გიპოსტავდებათ. თითქოს რაღაცას ელოდებით, უნდა გაგეხარდეთ, ასე გონიათ, აი ეს იქნება, მაგრამ უცბად ამ დღეს ხვალ ან ზეგ, არ ვიცი, რაღაცა სურვილის ასრულება ჯერჯერობით პუსტაში გიდგათ. ეს 1-2 დღე კი რაღაცა გიპოსტავდებათ ძვირფასო მეგობრებო, მაგრამ შეხვედრა მაინც გელოდებათ. სიხარული გელოდებათ და სიყვარული. ახალგაზრდა ბიჭუნაა მოგდით. ახალგაზრდა, ასე 25 წლის, 23 წლის, 30 წლამდე არ არის, პატარა ბიჭი არის, ბავშვია შეიძლება. რაღაცა დიდი ინტერესებით კაზიონის სახლში დაგეცათ.
მოხუცი მამაკაცი ამოგდით. მოხუცი როგორ, ესე იგი შეიძლება იყოს 50 წლის ან 50 წლის გადაცდენილი. რაღაცა ძალიან დიდი დარდი და განცდა აქვს. შეიძლება პატარა ავადმყოფობაც გქონდეს. თქვენ მეგობრებო, რაღაცა თანხა და გზა გელოდებათ. გიჩანთ. ასევე ვიღაცა ბედგამონაცვალი ბიჭი არის, ან შავგრემანი, ან ფორმიანი. ამ მამაკაცთან თხილად იყავით. რაღაცა ნერვიულობა და ხლაფურთები ამოგდით ამ მამაკაცთან. ისე დამშვიდება, რითი გექნებათ დიდი სიყვარული და თქვენი სიხარული მაინც მოდის, მაინც გექნებათ დამშვიდება და სიხარული. ეს ხალხი შესული მამაკაცი რო გითხარით, ძვირფასო მეგობრებო, 50 წლამდე, 50 წლის ზემოთ მამაკაცი რაღაცა უნდა, თითქოს რაღაცაზე ყვირის, თუ რაღაცას ჩქარობს, არ ვიცი. თქვენ საღამოს გზაგელოდებათ, ახალგაზრდა მამაკაცი, ახალგაზრდა ბიჭი, უცოლშვილო ბიჭი, რაღაცა კარებს გიხსნით, არ ვიცი, ეწვევით მას, ან თქვენ გეწვევათ სტუმრად, არ ვიცი, ძვირფასო მეგობრებო, ეგ თქვენ თვითონ მიხვდებით. და რითი გაქვთ დამშვიდება, ამ შავგრემანი მამაკაცი, ფორმიანი, ან ბედგამონაცვალი მამაკაცი მოდის თქვენთან დიდი ინტერესით ასევე. შეხვედრა მაგითა კი გელოდებათ მეგობრებო, მაგრამ რაღაცა ახალი ამბავი, ან საბუთი, რაღაც პუსტაში გიზით და ამაზე გაქვთ ძალიან ნერვიულობა და განცდა. თითქოს ერთი საქმე გიკეთდებათ, ერთი საქმე გიპოსტავდებათ, აი ესეთი მდგომარეობაში ხართ. თხილად იყავით, ძვირფასო მეგობრებო, ეს 50 წლის კაცი, მამაკაცი რო გითხარით. ეს მამაკაცი ძალიან დიდი ეჭვიანობაში, ძალიან დიდი ნერვიულობაში ამოდის. პატარა სიხარულები კი ამოდის, მაგრამ ისევ ნერვიულობაზე ემატება. ძალიან ნერვიულობს, რაღაცას ძალიან დიდად განიცდის. თქვენ რა გამშვიდებთ, ძვირფასო მეგობრებო, თანხა გამშვიდებთ და რაღაც შორი გზა გელოდებათ. როგორც გითხარით, ძვირფასო მეგობრებო, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ოცნება გისრულდებათ, მეგობრებო, ნახეთ, გამარჯვება და დიდი სიხარული თქვენთან არის. ბოლოს იმარჯვებთ, ძალიან დიდი ასრულება გელოდებათ. კი, საეჭვოდ დგეხართ, არ გჯერავთ, რომ მოხდება, მაგრამ იქნება. ორი ახალგაზრდა ბიჭუნა ამოვიდა. ახალგაზრდა ბიჭები ამოდის. ერთი პატარა წლოვანებით ბიჭი ამოდის, მეორე ცოტა უფრო დიდი ბიჭია. ორივეს შორი გზა ამოვიდა. მოვლენ შორი გზიდან. ან ექნებათ გზა და თქვენ ამით დიდი გამარჯვება და დამშვიდება ასრულებით დადექით. ჩაიფიქრეთ თქვენი პარტნიორი, ძვირფასო მეგობრებო. რა ფიქრები აქვს თქვენზე? რას ფიქრობს?
რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი ამჟამად? ამჟამად მეგობრებო, თქვენი პარტნიორი ზურგით ადგას, რაღაცა განცდებშია, ძალიან მოწყენილია და სასამართლო აქვს რაღაცა საქმეს წყვეტავს, რაღაცა სიმართლეს ეძებს და ასე ფიქრობს, რომ თქვენ მისი ბედის წერა ხართ, შენ ჩემი ბედი ხარ. ასეთი ფიქრები აქვს ამ წუთში. გულში რა აქვს, რას ფიქრობთ ჩემზე? თქვენზე რას ფიქრობთ? თქვენსკენ გზა უნდა, ნაბიჯი უნდა რომ გადმოდგას. დიდი სიყვარულით დგას. თითქოს თამაში უნდა, თითქოს რაღაცა გამოძალვა უნდა თქვენგან, წართმევა, მოპარვა, ან რაღაცის მოტყუება უნდა, მაგრამ რო აკვირდება თავის თავს, უკვე რაღაცა ძალიან დიდი გრძნობა აქვს თქვენი. გაიზარდა ეს გრძნობა ან სიყვარული. კარგი. რას ელოდება ჩემგან? რა უნდა? კითხოთ. რაღაცა უნდა თქვენგან ძვირფასოა მეგობრებო, რომ რაღაცა საქმე მოაგვაროთ. გული რო არ გქონდეთ გაციებული, ან რო არ იყოთ დააღლილი და რაღაცა საქმე რო გადაწყვიტოთ ბოლო-ბოლო, რაღაცა გადაწყვეტილებას ელოდება თქვენსგან. კარგი. მომილოცავ 8 მარტს, გაქვს ნაბიჯი ჩემსკენ, დამირეკავ, ან მომილოცავ. კი ძვირფასო მეგობრებო, მხიარულობა ამოდის, დიდი სიხარული ამოდის, არ ვიცი ეს თქვენი პარტნიორი გზაზე არის, ან ქალაქგარეთ არის, ან საზღვარგარეთ არის, ასე ამოდის, მაგრამ თქვენსკენ ნაბიჯი აქვს. შეიძლება ვერ ჩამოვიდეს, მაგრამ მოგილოცოთ. ან შეიძლება კიდე მოვიდეს, იმიტომ რომ თქვენსკენ ნაბიჯი აქვს. რა მოხდება ბოლოს ერთად ვიქნებით? მოხვალ ჩემთან. სამსახური აქვს ძვირფასო მეგობრებო, მუშაობს, რაღაცას აკეთებს ჯერჯერობით. სხვათა შორის უთქვენობა არ შეუძლია. ბრძოლობს რაღაცას რო გაუძლოს უთქვენობით. ზურგზე აწევს ეს განცდები. კი, თქვენ ცოტა გაბრაზებული ბრძანდებით, ძალიან გამწარებული ხართ, მაგრამ შეხვედრა გელოდებათ მეგობრებო. კი, შეხვედრა გელოდებათ აუცილებლად. რას გითვლით ანგელოზები ძვირფასო მეგობრებო, ნახოთ. ვთხოვ კეთილ ანგელოზებს, ჩემს მენელებს რა ელოდებათ? რა მესაჟი აქვთ ანგელოზებისგან? იქნება ძვირფასო 3 ვარიანტი. ჩაიფიქრეთ პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და ასევე მესამე ვარიანტი. რა გელოდებათ, რას გითვლით ანგელოზები მეგობრებო? პირველ ვარიანტს. დაიხსენი თავი შიშებისგან. ამას გითვლით ანგელოზი მეგობრებო. მეორე ვარიანტს რა უთვლის? ბედნიერება, ბარაკა და დიდი სიხარული მოგდით ოჯახში. მესამე ვარიანტი მეგობრებო. სწორ გზაზე დგეხარო.
ესე იგი, სწორ გზაზე გეხართ, სწორი ფიქრები გაქვთ. კარგია თქვენი ამორჩეული გზა. ასეთი გაშლა იყო ძვირფასო მეგობრებო დღეს ჩვენი. კარგად ბრძანდებოდეთ, ისევ გილოცავთ ქალთა დღეს. იხარეთ მეგობრებო. ნახვამდის.